Hola, ¿qué tal estáis? როგორ ახართ? დღეს ჩვენ განვიხილავთ מחვილებს ისევ პატარა მონაკვეთს და შემდეგ გადავალთ უკვე ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ზმნა, რომელიც უნდა ვიცოდეთ აუცილებლად. რაც შეეხება מחვილებს, ჩვენ ვისწავლეთ დამარცვლა ხო სიტყვების და ეხლა მოდით ვისწავლოთ იმ სიტყვებში, რომელსაც მახვილი არ უსვია, როგორ უნდა წავიკითხოთ სწორად, ხო? ანუ ზოგიერთ სიტყვას უსვია მახვილი და ამ სიტყვების წაკითხვა ადვილია, ვიცით მახვილი სადაც არის, ესე იგი აქცენტი იქ მოდის კითხვის დროს, ხო და რომელსაც არ უსვია მახვილი, ის უნდა ვიცოდეთ, ხო? ანუ რაღაცა წესი არსებობს, რომლის მიხედვითაც უნდა წავიკითხოთ ესა თუ ის სიტყვა, ხო? და არსებობს ძალიან მარტივი წესი, თუ სიტყვა მთავრდება ხმოვანზე, n-ზე ან s-ზე, აი სამი ვარიანტია, ნებისმიერ ხმოვანზე, n-ზე ან s-ზე, თუ მთავრდება სიტყვა, მას მახვილი ყოველთვის აქვს ბოლოდან მეორე მარცვალზე. Libro, წიგნი, quaderno, რბეული, ხო? Joven, ახალგაზრდა, n-ზე მთავრდება და ბოლოდან მეორეზე აქვს აქცენტი, ხო? Crisis, კრიზისი, paraguas და ასე შემდეგ. ხო, დანარჩენ შემთხვევებში, ანუ ეს დანარჩენი შემთხვევები არის რა? დანარჩენი შემთხვევები არის, რაც თანხმოვნები დარჩა, ხო, n-ის და s-ის გარდა. თუ სიტყვა მთავრდება რომელიმე თანხმოვანზე, n-ის და s-ის გარდა, მას მახვილი აქვს, ანუ აქცენტი მას ესმევა ბოლო მარცვალზე. ეს ბოლო მარცვალი, მაგალითად არის pared, la pared, კედელი, ხო? d-ზე მთავრდება, ბოლო მარცვალზე აქვს მახვილი, profesor. და ასე შემდეგ, reloj, საათი. და ასე შემდეგ, ხო? მოკლედ აი ესეთი პატარა მონაკვეთი, ესეც გავიაროთ ახლა უცბად, დანარჩენს უკვე შემდეგ გაკვეთილზე ვისწავლით და ახლა განვიხილოთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ზმნა, ეს არის ზმნა estar ყოფნა, ჩვენ ერთი ყოფნა უკვე გავიარეთ ser სულ პირველ გაკვეთილში და ახლა ეს მეორე estar. ესპანური ენა ამითაც თავისებურია, რომ ორი ყოფნა აქვს. და თითოეული მათგანი კონკრეტულ საჭირო მომენტებში გამოიყენება, ანუ სულ ერთი არ არის, რომელს გამოიყენებთ. estar გამოიყენება იმ დროს, როდესაც საუბარია ადამიანის ან ნივთის მდგომარეობაზე, სულიერ ან ფიზიკურ მდგომარეობაზე, ან ადგილმდებარეობაზე. მაგალითად, ჩვენ თუ გვაქვს წინადადება la manzana es verde, ვაშლი არის მწვანე. ხო, შეგვიძლია ვთქვათ, ასევე la manzana está verde, მაგრამ ეს ორი წინადადება სხვადასხვა მნიშვნელობისაა, ქვეტექსტი აქვს სხვადასხვა ამ წინადადებას. La manzana es verde ნიშნავს, რომ ეს ვაშლი არის მწვანე, ჩვენ უბრალოდ ამ ვაშლის ფერს აღნიშნავთ და ამის იქით არაფერს არ გულისხმობთ. უბრალოდ თქვით, რომ ეს ამ ვაშლის ფერი არის მწვანე. და la manzana está verde ეს უკვე ნიშნავს, რომ სიმწვანე არის ამ ვაშლის მდგომარეობა. ქვეტექსტი არის ეს ვაშლი არის მკვახე. რაღაცა პერიოდი გავა და ის მწვანე აღარ იქნება შემდეგ. ანუ ამჟამად არის. estar არის დაახლოებით ესეთი ყოფნა, ქართულში რომ დავუმატო წინასწარ ამჟამად არის, ან ჯერჯერობით არის. მაგალითად, Maria es guapa, ხო? Maria არის ლამაზი და Maria está guapa, ესეც ორივე სწორია. Maria ამჟამად არის ლამაზი, ესეც შეიძლება ვთქვათ, რა თქმა უნდა, თუ ის კარგად გამოიყურება, ხო? ამობენ ხოლმე ასეც, Maria está guapa. ანუ ვინმე რო შემოვა და უი რა ლამაზი ხარ, მეტყვია, ხო, ქართულად. ანუ ლამაზად დაცვი, ან კაბაცვია ლამაზი, ან ლამაზად აქ შეღებილი სახე, ან რაღაცა ახალი ვარცხნილობა, რაღაცა, ხო? Que guapa estás. ესპანელებიც ესე იყვიან. მაგრამ Maria es guapa, ეს უკვე ნიშნავს, რომ მარია ზოგადად ლამაზი გოგოა ცხოვრებაში, ეს მის დახასიათებაა უკვე. Enrique es argentino. Enrique არის არგენტინელი, ეს მისი წარმოშობაა, ამიტომ ის ser გამოიყენება. Enrique está en Argentina. Enrique არის არგენტინაში. ეს უკვე ადგილმდებარეობა Enrique-ში, ამიტომ estar. La mesa es de madera. მაგიდა არის ხის. ხო? La mesa está en la habitación. მაგიდა არის ოთახში. ესეც მაგიდის მდებარეობა, ადგილმდებარეობა, ხო? და ასე შემდეგ. აი ეს არის მოკლედ ძალიან განსხვავება ამ ორ ზმნას შორის, მაგრამ ამას მიჩვევა ჭირდება, რა თქმა უნდა, ამას უცბად ვერ შეითვისებთ და ეს ჩვევაში გადადის ნელ-ნელა, ასე რომ ნუინერვიულებთ ამაზე, ჩემი გამოცდილება რომ გაგიზიაროთ, ეს ასე არის და აუცილებლად ჩვევაში გადავა. ეხლა შემდეგ თემას რაც შეეხება, შემდეგი თემა ჩვენ გვაქვს pronombres posesivos, ანუ კუთვნილებითი ნაცვალსახელები, ჩემი, შენი, მისი და ასე შემდეგ. ეს არის უკვე მარტივი თემა საკმაოდ.
კუთვნილებითი ნაცვალსახელები ესპანურში ჟღერს შემდეგ mi ჩემი, tu შენი, nuestro ან nuestra ჩვენი, vuestro ან vuestra თქვენი, su მათი. Mi coche არის ჩემი მანქანა. Mi casa ჩემი სახლი. მიაქციეთ ყურადღება, რომ აქ მის არა აქვს მდედრობითი სქესი. Coche მამრობითი სქესის სიტყვაა, casa მდედრობითი სქესის სიტყვა, მაგრამ ორივე შემთხვევაში ითქმება mi coche, mi casa. იგივეა მეორე პირშიც. Tu libro, tu silla. შენი წიგნი, შენი სკამი. მესამე პირშიც იგივეა. Su hermano, su hermana. მისი ძმა, მისი და. აი მრავლობითი რიცხვის პირველ მეორე პირში უკვე მდედრობითი სქესი არსებობს. Nuestro perro ჩვენი ძაღლი, nuestra perra ჩვენი ძაღლი იყო მდედრობითი სქესის. Nuestro, nuestra. იგივეა მეორე პირში. Vuestro, vuestra. Vuestro jardín თქვენი ბაღი, vuestra habitación თქვენი ოთახი. და ბოლოს მათი, su. ამას კიდევ რაღაცას მიაქციეთ ყურადღება, რომ მესამე პირი მხოლობით და მრავლობით რიცხვში ერთი და იგივეა, su. ანუ მისი და მათი ესპანურ ენაში ერთი და იგივე სიტყვით ითქმება. Su hermano შეიძლება ნიშნავდეს მის ძმას და მათ ძმასაც. კონტექსტიდან გამომდინარე უგებენ ერთმანეთს როგორც ჩანს. და ამ კუთვნილებით ნაცვალსახელებს აქვს მრავლობითი რიცხვი. და მრავლობითი რიცხვი მარტივია ძალიან, ესი ემატება უბრალოდ. Mi coche ჩემი მანქანა, mis coches ჩემი მანქანები. ანუ ჩემები მანქანები ესე ამბობენ ისინი. მრავლობითი რიცხვში გადადის თვითონ ნაცვალსახელიც. Mis coches ჩემი მანქანები, mis casas ჩემი სახლები. Tus libros, tus sillas. Sus hermanos, sus hermanas. და ასე შემდეგ. Nuestros, nuestras, vuestros, vuestras, sus. ეს არის კუთვნილებითი ნაცვალსახელები ესპანურ ენაში. ეხლა რა შეეხება ტექსტს. ტექსტი გვაქვს ჩვენ ისეთი მოკლე ძალიან, ერთი სამი წინადადებაა თუ 4. და ამ ტექსტში მოცემულია კუთვნილებითი ნაცვალსახელიც, ser და estar ორივე ყოფნას ნა. და ესეთი მოკლე ტექსტია, ერთი ადამიანი ახასიათებს თავის ნაცნობს. ხო და თუ გინდათ ამას ეხლა არგენტინული აქცენტით წაგიკითხავთ, თუ გამომივა. Miguel García es un amigo de mi hermano. Es español, pero ahora está en Argentina, donde trabaja en una empresa internacional. Miguel está casado con una mujer argentina y tiene 3 hijos. Es un hombre muy inteligente. Un poco exagerado, ¿no? Zota გადამეტებული იყო, შეიძლება და უტრირებული, მაგრამ მე მგონი ნორმალური იყო. ეს არის არგენტინული აქცენტი, არგენტინელები არიან ესპანურენოვანი სამყაროს ქუთაისელები, ჩემი აზრით. ქუთაისური აქცენტით ლაპარაკობენ ესპანურად, Simon, ესე. Miguel García es un amigo de mi hermano. ეს არის არგენტინული აქცენტი. ხო, ეხლა რაც შეეხება თვითონ უცნობ სიტყვებს ამ ტექსტში de. Miguel García es un amigo de mi hermano. De ჩვენ თქვით ეს არის ნაცვალსახელი წარმოშობის, უბრალოდ წინდებული, ხო? De Argentina, არგენტინიდან. ესე გავიარეთ, მაგრამ de ასევე არის კუთვნილებითი წინდებული. და ნიშნავს რომ de mi hermano, ჩემი ძმის, ხო? Un amigo de mi hermano, ჩემი ძმის მეგობარი. წავედით, ესე იგი, es español, pero ahora, pero არის, მაგრამ ahora არის ახლა. Pero ahora está en Argentina, მაგრამ ახლა არის არგენტინაში. კეშა ჩუმად. ხვალ გავიგო შენი. Donde trabaja en una empresa internacional, სადაც მუშაობს ერთ საერთაშორისო კომპანიაში. Donde არის სადაც უმახვილოდ. მახვილიანი donde ჩვენ განვიხილეთ უკვე, ხო? ეს არის sad, თუ მახვილიანი არის, ნიშნავს sad და უმახვილო ნიშნავს სადაც, ხო? Donde trabaja, სადაც მუშაობს en una empresa internacional, ერთ საერთაშორისო კომპანიაში. Miguel está casado. Está casado არის დაქორწინებულია. Casado დაქორწინებული. Está casado დაქორწინებული. აქაც está არ გამოიყენება, იმიტომ რომ მდგომარეობა არის ამ ადამიანის, ხო? ამ შემთხვევაში ოჯახური მდგომარეობა. Con una mujer argentina. Con არის თან. Con una mujer ერთ ქალთან.
y tiene 3 hijos. და ჰყავს 3 შვილი. 3. Es un hombre muy inteligente. აქ ყველაფერი ვიცი, nombre მამაკაცი, muy ძალიან inteligente ჭკვიანი. დღევანდელი გაკვეთილი ცოტა უფრო პატარა გამოვიდა, მე მგონი ვიდრე წინები, ხო? მაგრამ არ აუშავს. ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს ორ შაბათს ნახვამდის.